Eronuli banki ara uzrunvel qopili samokhmareblo seskhebis maksimalur vadianobas 4 tslamde zrdis Eronuli bankis prezidentis movaleobis shemsruleblis Natia Turunavas ganzghadebit imis gatvalisinebit rom ara uzrunvel qopili samokhmareblo seskhebis 2022 tsls dafiksirebuli magali zrdis machonebeli shemtsirebulia kholo aktiboba mdgrad donaze narchundeba mimdinare tslis 1 noyembridan am tipis seskhebis maksimaluri vadis limiti 3-dan 4 tslamde gaizdeba aseve tsnobili gakhta rom 1 yanvridan seskhebulebistvis akhali regulatsia shemodis ispire რომლებიც შემოსავალს ლარ შეიღებენ, ვეღარ აიღებენ 200-დან 300.000 ლარი სავალუტო სესხებს, რადგანაც სავალუტო კრედიტის მინიმალური ზღვარი მათთვის 300.000 ლარით განისაზღვრა. ასევე ის პირები, რომელთა ჯამური სასესხო ვალდებულებები 300.000 ლარამდეა, მომდევნო წლიდან ახალი სესხების აღებას მხოლოდ იმ ვალუტაში შეძლებენ, რომელშიც შემოსავალს იღებენ. ნათია თურნავას თქმით, გადაწყვეტილება მოსახლეობის სავალუტო რისკის დაცვას ისახავს მიზნად, რადგანაც უკანასკნელ პერიოდში ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის გამო დოლარის და ევროს სესხებზე განაკვეთები მზარ ტენდენციას ატარებს. Ეროვნული ბანკი კვლავაც თანმიმდევრულია, იმიტომ რომ არის დრო გამკაცრების და არის დრო შერბილების. ჩვენი გადაწყვეტილებებით არის საკმაოდ დაბალანსებული. ერთის მხრივ ეს არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ზრდა, მათ შორის გარკვეული შემარგილებელი გადაწყვეტილება იგივე სამომხმარებლო სესხებთან დაკავშირებით, რაც ჩვენ მივიღეთ, ან თუნდაც ხეჯირებასთან დაკავშირებით, 200.000 ლარი მოქმედებდა ეს ზღვარი 300.000, მაგრამ ამის საპირწონედ, ვისაც ჰქონდა და აქვს შემოსავალი უცხოურ ვალუტაში და იყო მასზე შეზღუდვა, რომ 200.000 ლარამდე მცირე სესხს მხოლოდ ლარში იღებდა, ეს შეზღუდვა მოუხსენით და ეს არის სამართლიანი. Eronuli bankis prezidentis movaleobis shemsrulebeli ambobs rom saertashorisso savaluto rezervebis gaqedva mkholod ertjeradi riskis tavidan atsilebis miznit xteba. Amis shesakheb Natia Turunavam finansuri stabilurobis komitetis xdomis dasrulebis shemdeg gamartul preskonferentsiaze jurnalistebis kitqvis sapasukhod ganatsqada. Rogorc man aghnishna kvaqanashis savaluto shemodinebebi kvlavats mdgrad donezea. Shegaxsnemt Eronulma bankma morigi savaluto auksioni 17 oktombers gamarta, romolzets 40 millioni dollari gaigida. Es 20 septembris shemdeg rigit mekhute savaluto inter ჯამში აუქციონებიდან ცენტრალურმა ბანკმა 159.600.000 დოლარი გაყიდა. ინტერვენციები ხორციელდება, ანუ დოლარის ასე ვთქვათ, გაყიდვა მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როგორც ეს წლების განმავლობაში ხდებოდა, როდესაც ხედავთ რაიმე ერთჯერადი მოკლევადიანი ფაქტორის გავლენის რისკს, ასევე უფრო მეტად ერთჯერადი ტრანზაქციები შეიძლება იყოს გამოწვეული, როდესაც სხვილი ტრანზაქცია დაუშვათ ბაზარზე, ან დივიდენდებთან დაკავშირებული არის, ან რაიმე სხვასთან. ამ დროს არ გვინდა, რომ ბაზარმა და ეკონომიკამ იგრძნოს ესეთი მსხვილი რყევა, რომელიც რეალურად არ შეესაბამება, ასე ვთქვათ, ფუნდამენტური ფაქტორების მდგომარეობას. Eronuli bankis prezidentis movaleobis shemsrulebelma Natia Turunavam BMG-s განუცხადა, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის აღდგენის მიზნით ერონული ბანკი IMF-ის ტექნიკურ მისიასთან ერთად გარკვეულ საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობს. ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის ხდომის დასრულების შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე Natia Turunavam მარაკეში გამართულ შეხვედრაზე ისაუბრა, სადაც ის IMF-ის მმართველი დირექტორის მოადგილეს, ბორის და ფონდის რეგიონულ დირექტორს ჯიჰად აზურ შეხვდა. მისი თქმით, ამ შეხვედრებზე მან დაინახა ფონდის სურვილი, რომ შეჩერებული პროგრამა განახლდეს. საქართველოში ევროში ნომინირებული იპოთეკური კრედიტების საშუალო საპროცენტო განაკვეთი 5 წლიან მაქსიმუმამდე გაიზარდა და ის ამჟამად 5.6% შეადგენს. ევროს სესხების გაძვირება ევროზონაში მკვეთრად მომატებული ინფლაციის ფონზე ECB-ს მიერ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას უკავშირდება. სექტემბერში ევროპის ცენტრალურმა ბანკმა საბაზო საპროცენტო განაკვეთი 4%-ამდე გაზარდა, რამაც გლობალურად ევროს ფინანსური რესურსის დამატებითი გაძვირება განაპირობა. შედარებისთვის, ერთი წლის წინ ევროპის იპოთეკური სესხის განაკვეთი საშუალოდ 4.7% მეათედი იყო, ხოლო 2021 წელს კი 4.6%. გაზრდილია დოლარის იპოთეკური კრედიტების განაკვეთიც, თუ კი ერთი წლის წინ ის 6% შეადგენდა, ამჟამად განაკვეთი 6.9%-ია. 2022 წელს საქართველოში აბსოლუტური სიღარიბის დონე 5.6%-ამდე შემცირდა, თუმცა სიღარიბე ქვეყნისთვის კვლავ მთავარ პრობლემად რჩება. მსოფლიო ბანკის სისტემური დიაგნოსტიკური კვლევის ახალ ანგარიში, რომელიც საქართველოსთვის უკვე მეორედ მომზადდა, აღნიშნულია, რომ მოსახლეობის 55%-ზე მეც მსყიდველობითი უნარის პარიტეტის მიხედვით დღეში მხოლოდ 6 დოლარისა და 85 ცენტის ფარგლებში უწევს ცხოვრება, ხოლო 1/3 სიღარიბეში დაბრუნების საფრთხის წინაშე დგას. საფინანსო ორგანიზაციების კვლევაში აღნიშნულია, რომ ქვეყანაში ქრონიკული უმუშევრობა კვლავ პრობლემაა და კარგადანაზღაურებადი მაღალი ხარისხის სამუშაო ადგილები ისევ არასაკმარისია.
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა, რომელიც აჩვენებს, რომ საქართველოს აქვს მყარი საფუძვლები. მეტიც უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ რეგიონში საქართველო არის გამორჩეული იმ მხრივ, რომ განსაკუთრებულ ზრდას და განვითარებას აჩვენებს. Თუმცა ვაცნობიერებთ იმასაც, რომ ქვეყანა ახლადგას უზარმაზარი გამოწვევის წინაშე, ხარისხიანი სამუშაო ადგილების შექმნის თვალსაზრისით. ამ ნაწილში ვგულისხმობთ ისეთ სამსახურებს, რომელიც არის უფრო შემოსავლიანი და რომელიც გააუმჯობესებს ზოგადი ცხოვრების დონეს. Ხარისხიანი სამუშაო ადგილების შექმნის მხრივ კი ყველაზე მნიშვნელოვანი განაზლების ხარისხის გაძლიერებაა და სწორედ ამ მიმართულებით უნდა გადაიდგას უფრო ეფექტური ნაბიჯებიც, მათ შორის სახელმწიფოს მხრიდანაც. მსოფლიო ბანკის სისტემატურ დიაგნოსტიკურ კვლევაში გამოკვეთილ პრიორიტეტებზე ყურადღების გამახვილება ქვეყანას დაეხმარება სწრაფი ეკონომიკური ზრდის ტრაექტორიაზე დარჩენაში და ქვეყნის მოქალაქეებისთვის უკეთესი შესაძლებლობების შექმნაში. კვლევის მიხედვით, ქალები ძირითადად დასაქმებულნი დაბალ პროდუქტიულ და დაბალ ანაზღაურებად დარგებში არიან. შესაბამისად, შესაძლებლობების სიმწირე ბევრი, განსაკუთრებით შრომის უნარიანი ქართველის საზღვარგარეთ მიგრაციას განაპირობებს, რაც შრომით რესურსებს კიდევ უფრო ამცირებს. სიღარიბის დაძლევის ერთ-ერთ გამოსავლად მსოფლიო ბანკში განათლების სისტემის რეფორმა მიაჩნიათ. საქართველო ძალიან წარმატებული იყო ეკონომიკური ზრდის მიმართულებით და გაუსწრო ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონის სხვა ქვეყნებს. ამ მხრივ მნიშვნელოვანი როლი ითამაშა მაკროეკონომიკურმა სტაბილურობამ და ეკონომიკურმა პოლიტიკის გამართულმა მართვამ. მანგარიშის ფარგლებში ჩავატარეთ ანალიზი და სხვადასხვა სტეიკჰოლდერი გამოვკითხეთ, მათ შორის მთავრობა, აკადემიური წრეები და კერძო სექტორი. პრიორიტეტი, რომელიც გამოიკვეთა განათლების, კონკრეტულად კი განათლების შედეგების გაუმჯობესებაა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი გარემოს დაცვითი მდგრადობის უზრუნველყოფა და კლიმატის ცვლილებასთან ადაპტაციაა. მსოფლიო ბანკის კვლევაში აღნიშნულია, რომ სკოლამდელი განათლების საფეხურზე ჩარიცხვების მიხედვით ჩამორჩენა, ცუდად მომზადებული მასწავლებლები და უთანასწორობა ხარისხიან განათლებასთან წვდომი მხრივ ის ფაქტორებია, რომლებიც შედეგიანობას აფერხებს. ეკონომისტები აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ თანხები არა სოციალურ პროგრამებში, არამედ განათლების რეფორმაში უნდა ჩადოს. მათი თქმით, თუ განათლება ქვეყნის პრიორიტეტი არ იქნება, შედეგი სავალალო გახდება. იმისათვის, რომ ადამიანი გახდეს, ასე ვთქვათ, თვით კმარი და თვითონ შეძლოს და არ იყოს, ასე ვთქვათ, აი ამ სოციალურ დახმარებაზე დამოკიდებული, ამისათვის საჭირო არის, რომ ეს განათლების სისტემა იყოს ძირეულად შეცვლილი, რაც და მისი, ასე ვთქვათ, მიზანი უნდა იყოს, რომ ადამიანმა შეძლოს თავისი მუშაობით გამოიმუშაოს, ასე ვთქვათ, ის საკმარისი თანხა, რომელიც იქნება საკმარისი, რომ ნორმალურად იცხოვროს. თავრობისთვის სამწუხაროდ განათლების რეფორმა ვერ გახდა დღემდე პრიორიტეტი. სამწუხაროდ, თქვა, საჯარო სკოლებში და ჩვენი მოსწავლეების დონე, თქვა, სხვადასხვა გამოკითხვებით ვერ უტოლდება მსოფლიოს საშუალოსაც კი, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში კიდევ უფრო მეტ პრობლემას შეუქმნის ქვეყანას და სწორედ აქეთ, თქვა, იგივე იქ არის საუბარი, თქვა, კლიმატის ცვლილებებზე, სიღარიბის დაძლევას და ასე შემდეგ, მაგრამ მე რასაც გამოყოფთი არის სწორედ ეს განათლების პრობლემა. როგორია აღმასრულებელი ხელისუფლების პოზიცია მსოფლიო ბანკის კვლევაზე უცნობია. ორგანიზაციის პრესრელიზში ფინანსთა მინისტრის კომენტარი წერია, სადაც აღნიშნულია, რომ საქართველოს დიდი გამოცდილება აქვს ფართომასშტაბიანი ეკონომიკური და მართველობითი რეფორმების განხორციელებაში, მაკროეკონომიკური სტაბილურობის შესანარჩუნებლად, ბიზნეს გარემოს ოპტიმიზაციისთვის და საჯარო ფინანსების გასაძლიერებლად. თუმცა ლაშა ხუციშვილი დღევანდელი ანგარიშის წარდგენას არ ესწრებოდა. შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროკაბელზე კვლევის შედეგები სავარაუდოდ 2024 წლის პირველ ნახევარში გასაჯაროვდება. განცხადება ამის შესახებ BMG-ს კითხვის საპასუხოდ სამხრეთ კავკასიაში მსოფლიო ბანკის რეგიონულმა დირექტორმა გააკეთა. როლანდ პრაისის თქმით, კვლევა დაადგენს პროექტი ეკონომიკურად მიმზიდველი არის თუ არა. შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტი წყალქვეშა მაღალი ძაბვის გადამცემი ქსელის მოწყობას ითვალისწინებს, რომელმაც საქართველოსა და ევროპის ელექტროენერგეტიკული სისტემები ერთმანეთთან უნდა დააკავშიროს. პროექტის განხორციელების შემთხვევაში 1095 კილომეტრის სიგრძის კაბელი რუმინეთს დაუკავშირდება, რაც სამხრეთ კავკასიის ქვეყნებსა და რუმინეთს საშუალებას მისცემს ისარგებლონ გაფართოებული საექსპორტო შესაძლებლობებით და ელექტროენერგიით ელექტროენერგიის ბაზრის საათობრივი ფასების გათვალისწინებით იბაჭრონ. თბილისის მერია დიდი რილოს ნაგავსაყრელზე გაზშემკრების სისტემის მოწყობაზე ტენდერს გამოაცხადებს, როგორც კახაკალაძემ განაცხადა პროექტი, რომელიც ნარჩენების განსათავსებელი უჯრების გადახურვას და გაზის შეგროვებას ითვალისწინებს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მხარდაჭერით ხორციელდება. კალაძის თქმით, პროექტ წინოწვის კვლევა, რომელიც დეკემბერში დასრულდება, ამის შემდეგ შესაძლებელი იქნება გაზშემკრების სისტემის მოწყობაზე ტენდერი გამოცხადდეს.
აგნიშნული პროექტი მოიცავს არჩევნების განსათავსებელი უჯრედების საბოლოო გადახურვასა და უკვე მოქმედი თუ დახურული უჯრედებიდან მეთანის გაზის შეგროვებას, IBRD დედაქალაქს დაუკირავა საერთაშორისო საკონსულტაციო და საინჟინრო კომპანია Enviroplan SEA, რომლის კონსულტანტებმაც ევროპული სტანდარტების შესაბამისად ჩაატარეს ყველა საჭირო კვლევა, რაც აუცილებელი იყო. Компания მიმდინარე წლის დეკემბერში დაასრულებს პროექტზე მუშაობას, რომლის საფუძველზე უკვე გამოცხადდება გაზ შემკრების სისტემისა და გაზის უტილიზაციის შესახებ ტენდერი. Თბილისის მერმა მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე საუბრისას გმირთა მოედნის განახლება დაანოცა. როგორც მან განმარტა, აღნიშნულ მოედანზე საბჭოთა კავშირის დროინდელი განათების სისტემები თანამედროვე განათებით უნდა შეიცვალოს. კალაძის თქმით, აღნიშნული მოედანი მთლიანად განახლებას საჭიროებს. Საქართველო ერთადერთი ქვეყანაა რეგიონში, რომელსაც აქვს თავისუფალი სავაჭრო კავშირი ევროკავშირთან და ჩინეთთან. ხაზგასასმელია, რომ საქართველო ჩინეთის შეთანხმება თავისუფალი ვაჭრობის შესახებ არამხოლოდ აძლიერებს სავაჭრო და ეკონომიკურ კავშირებს ორ ქვეყანას შორის, არამედ აქვს უფრო ფართო რეგიონალური სარგებელი. ამის შესახებ ლევან დავითაშვილმა პეკინში სესიაზე მაღალი დონის სავაჭრო კავშირების ხელშეწყობა სიტყვით გამოსვლის დროს განაცხადა. ვიცე-პრემიერის თქმით, საქართველოს მთავრობა განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს ქვეყნის სატრანზიტო ფუნქციის გაძლიერებას და რეგიონში სავაჭრო ლოგისტიკური ჰაბის ჩამოყალიბებას. Ministrii შეფასებით, რეგიონის სატრანზიტო ფუნქციის განვითარებასა და მისი უპირატესობის მაქსიმალურად გამოყენების მიზნით, საქართველო პარტნიორ ქვეყნებთან თანამშრომლობით აქტიურად მონაწილეობს სხვადასხვა სატრანსპორტო დერეფანში. Რიონხესის დადგმული სიმძლავრე 3 მეგავატით გაიზარდა. აბჯორჯია გენერაციის მონაცემები წარმატებით დასრულდა რიონხესის რეკონსტრუქციის შემდგომი ეტაპი. შეიცვალა და დამონტაჟდა ახალი ძალოვანი ტრანსფორმატორი. რიონხესის რეაბილიტაციის ამ პროექტში, რომელიც ახალი ტრანსფორმატორის გარდა გენერატორის სრულ რეაბილიტაციას გულისხმობს, კომპანიამ 8 მილიონ ლარამდე ინვესტიცია განახორციელა. კომპანიაში განმარტავენ, რომ გარდა იმისა, რომ გაიზარდა ჰესის დადგმული სიმძლავრე, გაიზარდა მისი მუშაობის საიმედოობაც. რეკონსტრუქცია რეაბილიტაციის სამუშაოები კომპანიის ფლობელობაში არ სხვა ჰესებზე აქტიურად მიმდინარეობს. Კახეთის რეგიონში გადამუშავებულია 204.000 ტონა ყურძენი. მოსავლის გადამუშავების პროცესში ჩართული იყო 350 საწარმო. კლიმატური პირობების გამო დაზიანებული 20.000 ტონამდე ყურძენი სახელმწიფო საწარმო მოსავლის მართვის კომპანიამ გადაამუშავა. კახეთის რეგიონში ყურძნის რეალიზაციიდან მიღებული ჯამური შემოსავალი 257 მილიონ ლარს აღწევს. ინფორმაციას ღვინის ეროვნული სააგენტო ავრცელებს. მათი ცნობით, რაც შეეხება რაჭას, რეგიონში გადამუშავებულია 1700 ტონამდე ყურძენი. მიმენახების შემოსავალი 11 მილიონ 600.000 ლარს აღწევს. ყურძნის გადამუშავების პროცესში ჩართული იყო 50-მდე ღვინის კომპანია და მარანი. Დეველოპერული კომპანია ბიოგრაფი ლივინგი რიგით მეორე მასშტაბურ პროექტს აანონსებს. ამის შესახებ ბიოგრაფი ლივინგის აღმასრულებელმა დირექტორმა ვასილ ფხაკაძემ და ბიოგრაფი ლივინგის დიზაინის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა დავით ასანიძემ გადაცემა საქმიან დილაში ისაუბრეს. როგორც მათ განმარტეს, მატიანი დიდუბეში ქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ გამზერზე, აკაკი წერეთლის 45 ნომერში აშენდება. ეს იქნება მულტიფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, რომელიც გაერთიანებს საცხოვრებელ საოფისე და კომერციულ ფართებს. ადგილზე 25 მეტრი საცურაო აუზი, სპა, ფიტნესი განთავსდება. კომერციულ ფართებზე საუბრისას დავით ასანიძე განმარტავს, რომ ფართები კომპანიის მესაკუთრეობაში რჩება და არ იყიდება. 31 სართულიანი კომპლექსის ფართი 60000 კვადრატული მეტრია. მომხმარებელს კომპლექსში ბინადრობა 2026 წლიდან შეიძლება. ამ ეტაპზე ბიოგრაფი ლივინგი მწვანე კარკას ხედის, თუმცა იგეგმება მომხმარებლისთვის გარემონტებული ბინების ოფციის შეთავაზებაც. Პარიკების ოთახი ექსპორტისთვის ემზადება. ამის შესახებ ქალების ნარატივში კომპანიის დამფუძნებელმა გვანცა ინასარიძემ ისაუბრა. კომპანიის წარმომადგენლები მოლაპარაკებებს საწარმოებენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ამასთან თანამშრომლობა განიხილება გერმანიასთან, ისრაელთან და ჩინეთთან. ამ ეტაპისთვის პარიკების ოთახი წლის განმავლობაში საშუალოდ 1500 პარიკის დამზადებას უზრუნველყოფს. ერთი პარიკის დამზადებისთვის საშუალოდ 2 კვირაა განსაზღვრული. რაც შეეხება ფასებს, მათი ფასები 250 ლარიდან იწყება და 4500 ლარამდე მერყეობს. Კახეთის რეგიონში სოფლის განვითარების სააგენტოსთან და USAID-ის ხარდაჭერით ახალი საწარმო ამოქმედდა. აღნიშნულ საწარმოში, სადაც ორგანული სასუქის წარმოება დაიწყო, სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორი დავით წითლაძე და USAID-ის ეკონომიკური ზრდის ოფისის დირექტორი მიშელ კოშელისკი საგარეჯოს მუნიციპალიტეტში ახლად გახსნილ საწარმოში იმყოფებოდნენ. საგარეჯოს მუნიციპალიტეტში მოქმედმა შპს ბიოვიტმა ორგანული სასუქის საწარმო შექმნისათვის 9.5 მილიონი დოლარის ინვესტირება მოახდინა. კომპანიამ ისარგებლა სოფლის განვითარების სააგენტოს შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტითა და USAID-ის სოფლის განვითარების პროგრამის გრანტით. საწარმოში, სადაც 1000 ტონა სასუქი იწარმოება, 5 ადამიანია დასაქმებული.
Rajas Irtuelis დასრულების შემდეგ Aleko Sardanishvilis მეგვინეობის დამფუძნებელი. Aleko Sardanishvili BMC-ის ართველი 2023 წლის შედეგებსა და გამოწვევებზე საუბრობს და როგორც აღნიშნავს წინა წლების მსგავსად წელსაც ართველის პროცესის ქაოტურობა მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო. Კერძოდ მეგვინე გვიყვება რომ რაჭაში ყურძნის ჩაბარება არ იწყება მაშინ როცა ეს მოსავლისთვის აუცილებელია და როცა ყურძნის შაქრიანობა შესაბამის კონდიციაშია. Დათქმულია ერთი კონკრეტული თარიღი და ფერმერები ამ თარიღის მოსვლას ელოდებიან რომ კრეფა დაიწყოს, რაც მოსავლის ხარიხს აუარესებს. ისევე ცნობით რეგიონს ყველაზე მეტად კვალიფიციური კადრები, აგრონომები და მევენახეების ცნობადობის ამაღლება სჭირდება. Sumale cartul bazarze alcoholuri sa smelebis ahali brandi, semele gamuchteba romelis momhmarebel saperavis guinis bazaze damza debul ikiureb stavasops. Semele ojahuri sa kmiano barumi sa organizatio sa kithepsat debi. Eliso da salome uzunashule biutschopian. Brandis concepții se sahab mat BMG stani saubres. Brandi momhmarebel sa sa sgrisistus. Guinis bazaze damza debul uri sahis likiurs. Alublisa da mahuri sa aromatice stavasops. Sumale ki semele slikiuri bardis aromatice gamuchteba. Irvali prezentația 8 octombrie sa ikigma. Dișe de gadas producti gahidoși. Mâle ceaușuba. Lichiuri schirebuleba, ormuzahuti, ormuzati, laris parglep și knepa. Guinness წარმოებელი კომპანია Badagonis რთველმა წარმატებით ჩაიარა. Როგორც კომპანიის გენერალური დირექტორი Mari Gheorghadze აღნიშნავს, კომპანიამ წელს საწარმოო სიმძლავრეები 25%-ით გაზარდა, რის შედეგადაც Badagonis მიერ გადამუშავებულმა ყურძენმა 8000 ტონა შეადგინა. მისივე თქმით, რთული წლის მიუხედავად მოსავლის ხარისხით კმაყოფილები არიან. აღსანიშნავია, რომ კომპანია კახეთის ყველა მიკროზონაში 400 ჰექტარამდე ვენახებს აერთიანებს. გარდა ამისა, კომპანია ყურძენს სხვა მევენახეების განაც იპარებს.